ეს არის ახალი 6-ე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. სირიაში ძალადობამ ახალ მასშტაბებს მიაღწია. საგანგებო განცხადებას გაეროს დამკვირვებელთა მისიის ხელმძღვანელი აკეთებს. ბაბა კარგაი დაპირისპირებულ მხარებს აკრიტიკებს და მშვიდობიანი მოსახლეობის უფლებების უგულებელყოფაში ადანაშაულებს. მისიის ხელმძღვანელი ასევე როგორც ამბოხებულებს აგრევე თვე მთავრობას საერთაშორისო კანონების დაცვას თხოვს. უსაფრთხოების მიზნით გაერომ საკუთარ დამკვირვებელთა რიცხვიც ხელწერტილში 300-დან 100-მდე შეამცირა. It is clear that violence აშკარაა, რომ სირიაში ძალადობა მატულობს. მთავრობა მძიმე შეერაღებას დასახლებულ ადგილებში მიზანმიმართულად იყენებს. ოპოზიცია კი თავდასხმებს ახორციელებს, რასაც უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლე ეწირება. არც ერთი მხარე არ ზრუნავს მოქალაქეებზე. ჩვენ ვამცირებთ დამკვირვებელთა რაოდენობას, რჩება მისიის 100 წარმომადგენელი, მაგრამ ბოლო წუთამდე არ შევწყვეტთ ოპერაციას. ახლა კი შემზარავი კადრები, რომლებიც სირიაში დაძაბულობის კულმინაციას აღწერს. დღეს სამოყვარულო კამერით გავრცელებული ვიდეო მასალა ვრცელდება, სადაც ჩანს, თუ როგორ ყრიან მეამბოხეები ასადის ერთგულ ოფიცრებს შენობის სახურავიდან. ეს კადრები იმდენად მძიმე საყურებელი, რომ ჩვენ მხოლოდ მის ნაწილს შემოგთავაზებთ. ასადის ერთგულ ჯარისკაცებს მეამბოხეები სასტიკად გაუსწორდნენ. სირიის არმიის ოფიცრები ალეპოსთან მდებარე პატარა ქალაქ ალბაბში დახოცეს. ათეულობით სამხედრო ქალაქის პოსტის შენობის სახურავიდან დაახლოებით 15 მეტრი სიმაღლიდან გადმოყარეს. საზარელი და დამთრგუნავი კადრების სრული ვერსია სოციალური ქსელებით უკვე გავრცელდა. ინტერნეტ გვერდ YouTube-ზე ვიდეოს დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ალეპოში სასტიკი ბრძოლა თითქმის ერთი თვე აგრძელდება. გასულ კვირას პოზიციების დათმობის შემდეგ მეამბოხეები კვლავ კონტრშეტევაზე გადავიდნენ. შეტაკებები ქალაქის ცენტრში, ტელევიზიისა და რადიოს შენობასთან მიმდინარეობს. ოპერაცია ასადის ქოფაკების წინააღმდეგ ტარდება. მისი ბანდა ახლა ტელევიზიის შენობაშია გამაგრებული. ჩვენ მათ უტევთ და მალე მთელ ტერიტორიას გავათავისუფლებთ. დამასკოზე გადამწყვეტი შეტევისთვის მოხალისეებიც ემზადებიან. ქალაქ დანაში მყოფი მეამბოხეები ინტენსიურ წვრთნებს გადიან. პროფესიით ფიზიოთერაპისტი ვარ. ჩემი სპეციალობა ჩინური მედიცინაა. შვილები ევროპაში დავტოვე. აქ სამხედრო მომზადების გასავლელად და ჩემი ქვეყნის დასაცავად ჩამოვედი. დღესაც ცნობილი ხდება, რომ არამთა ლიგამ სირიასთან დაკავშირებული მოლაპარაკება გადადო. საუდის არაბეთში საგარეო საქმეთა მინისტრებისა და სირიაში გაეროს ახალი საგანგებო წარმომადგენელის შეხვედრა უნდა გამართულიყო. ალეპოში მოპოვებული წარმატების შემდეგ სირიელმა მეამბოხებმა უკვე ქალაქ ჰომს შეუტიეს. მძიმე ტექნიკითა და ავიაციით შეარაღებულ ასადის არმიას ოპოზიცია ტყვიან ფრთხილებითა და ნაღმწყორცლებით ებრძვის. ქალაქის ნაწილს ახლა უკვე მეამბოხეები აკონტროლებენ. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ სოფელ ალმუჰასთან სირიის სახელმწიფო ძალების გამანადგურებელი ჩამოაგდეს. თვითმფრინავი საფეთქება სამოყვარულო ვიდეო კამერით დაფიქსირდა. გაეროს გენერალური მდივანი კორეის ნახევარკუნძულზე დაძაბულობის განეიტრალებას ითხოვს. ფხენიასა და სეულს შორის მრავალწლიანი დაპირისპირების ფონზე რეგიონის სახელმწიფოები ამჯერად მცირე ზომის კუნძულის გამო დაობენ. სამხრეთ კორეა, იაპონია და ჩინეთი სადავო ტერიტორიებზე პრეტენზიებს აცხადებენ. სეულში საერთაშორისო საზღვაო კონფერენციის მონაწილე გაეროს გენერალურმა მდივანმა ბანკიმუნმა სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის მთავრობებს დიალოგისკენ მოუწოდა. გაეროს გენერალური მდივანი დაძაბულობის ესკალაციის შეჩერებას ითხოვს. ეს მნიშვნელოვანი საკითხია. სახელმწიფოები შეშფოთებულები არიან. ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეამ არსებული პრობლემა დიალოგის გზით და ორმხრივი თანამშრომლობით უნდა მოაგვარონ. ჩრდილო კორეასთან ტრადიციული დაპირისპირების ფონზე სამხრეთ კორეას ურთიერთობა იაპონიასთან ეძაბება. გასულ კვირას სადაო კუნძულებზე სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ვიზიტი ტოკიო მკვეთრად გააპროტესტა. საქმე სეულიდან იაპონიის ელჩის გამოწვევამდე მივიდა. დღეს სადაო კუნძულ დოქტორს მიმართულებით 40 კორეელი გაემგზავრა, მათ შორის სამხრეთ კორეის პოპულარული მომღერალი. ჯგუფის წევრები კუნძულამდე 220 კილომეტრის გასურვას სამ დღეში შეაპირებენ. დოკდო, უდაოდ ჩვენი ტერიტორიაა, ყვირილი არ გჭირდება. ჩვენ კუნძულზე სურვით ჩავართ და ვისი ამოვნებთ. კუნძული არ უნდა მივატოვოთ, ის ჩვენთვის უფრო ნაცნობი გახდება. მოხალისე და სხვა ჯგუფი ამჯერად უკვე ჩინეთიდან გეგმავს კატარღით კიდევ ერთ სადაო არქიპელაგზე ჩასვლას. სენკუკას კუნძულებზე პრეტენზიას ტოკიო და პეკინი აცხადებენ. არქიპელაგი ტაივანიდან 186 კილომეტრში მდებარეობს. მოხალისე და კატარღა ჰონგ-კონგიდან უკვე დაიძრა არქიპელაგის მიმართულებით. ეგვიპტის არმიამ მასშტაბური სპეცოპერაცია ჩაატარა სინაის ნახევარკუნძულზე. ეგვიპტის შეარაღებულმა ძალებმა მორიგის შეტევა განახორციელეს. სამთავრობო ჯარებმა საზღვრიდან 15 კილომეტრში ალგურას დასახლებაში მდებარე ისლამისტი მებრძოლების სამალავი შტურმით აიღეს. ოპერაციის დროს 6 ისლამისტი მებრძოლი დაიღუპა. 3 მებრძოლი ცეცხლის გახსნის შედეგად დაიღუპა, 3 კი გაჩენილ ხანძარს ემსხვერპლა. ერთი მძიმე დაჭრილი საავადმყოფოში მოხვდა.
Barack Obama, Республиканების მიერ კონგრესმენ პოლ რაიანის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებას მიესალმება ამერიკის პრეზიდენტმა რაიანს Республиканების იდეოლოგიური ლიდერი და ნორმალური ადამიანი უწოდა, თუმცა იქვე მიუთითა, რომ მათი ხედვები ერთმანეთისგან განსხვავებულია. 42 წლის პოლ რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის ერთ-ერთი წევრია. პრეზიდენტობის კანდიდატმა მით რომნიმი საკუთარი გამარჯვების შემთხვევაში ქვეყნის მომავალ ვიცე-პრეზიდენტად დაასახელა. Congratulate Paul Ryan, vice-presidentobis kandidatat dasakhelebas da miwesalmebi mischabas tsina saarchano maratonshi. Kongresmeni Ryan-i normaluri adamiania da romis martvelobis kursis gamtarebeli, romosats srulebit arvet akhvebi. Washington-i sheshpotebulia Rusetshi dadzabuli politikuri vitarebi da qvelapers gaaketebs rata kheli sheuqos kveqanashi kanonis uzenaesobas. Ganatsqada Amerikis sheertebuli shtatabis sakhmtsipo mdivnis tanashemtsam Philip Gordon-a iz Ruminetshi chavide da mtavrobis tsevrebs shekhta. Shegakhsenebt რომ რუმინეთში პოლიტიკური ძალადობა მოქმედ პრემიერ-მინისტრის მოსამართლებზე ზეწოლას მოხვა. მთავრობის ხელმძღვანელი მოსამართლებს აიძულებდა, რომ პრეზიდენტის გადადგომისთვის მხარი დაეჭერათ. ბოლო პერიოდში ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ ევროპის საბჭოს დასახმარებლად უკვე მეორედ მიმართა. ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მნიშვნელოვანია რუმინეთში დემოკრატიული პროცესების განვითარება. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ რუმინეთში კანონის უზენაესობის დასვას და დამოუკიდებელი ინსტიტუტების ჩამოყალიბებას. თანამედროვე რობინ ჰუდი ესპანეთში ქალაქის ხას მერმა ადგილობრივი პროფკავშირების წევრებთან ერთად სუპერმარკეტი გაძარცვა, ნაძარვე კი საქველმოქმედო ფონდს გადასცა. წინააღმდეგობის გაწევისას მსუბუქად დაშავდა სუპერმარკეტის სამი თანამშრომელი. ამ ისტორიას საზოგადოებაში არაერთგვაროვანი რეაქციები მოჰყვა. მოსახლეობის ნაწილმა მერი გაამტყუნა, ნაწილმა კი პირიქით გაამართლა. Miedo ninguno, para mí si me meten en la cárcel. Germanuli bankebi, Espanetis mtavroba da premier-ministri Mariano Rajoy arian namduili kurdebi. Mat gharibebs mopares da mdidrebs mistses. Me meri var, senatori, khalkhis interesebi unda davitsva, radgan mat meamirshies. Me matvis vibrzoleb. Parece bien. არ ვფიქრობ, რომ დამნაშავეები არიან. სახელმწიფო სამუშაო ადგილებით ვერ უზრუნველ გყოფს. ქუჩაში ძაღლებიც კი უკეთესად ცხოვრობენ. უბრალო ესპანელი ხალხი კი არსებობისთვის ვიბრძვით. ფიქრობ, ძალიან ცუდად მოიქცნენ. სხვა გზის მონახვაც შეიძლებოდა. ძალადობა არასწორი ფორმაა ქურდობაზე, რომ აღარაფერი ვთქვათ. კანარის კუნძულებზე ხანძარს ვერ აქრობენ. სტიქიასთან ბრძოლას უკვე ორი მეხანძრე შეეწირა. მაშველები ცეცხლის ჩაქრობას 8 ვერტმფრენითა და 6 თვითმფრინავით ცდილობენ. კუნძულ ლაგომერედან 5000-ზე მეტი ადგილობრივი უკვე გაიყვანეს. ხანძარმა მთლიანად გაანადგურა ეროვნული ნაკრძალი. სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში ხმარბა საკუთარი მეუღლის მკვლელობა შეუკვეთა. ბრიტანელმა ბიზნესმენმა $2000 ტაქსის მძღოლს გადაუხადა და საკუთარი მეუღლის გადაცება შემდეგ კი მოკლა დაავალა. ბიზნესმენი სამხრეთ აფრიკაში თაფლობისთვის მეუღლესთან ერთად ატარებდა რამდენიმე დღეში კი წყვილი ტაქსმა გაიტაცა. მოგვიანებით პოლიცია მკვლელობის დამკვეთისა და ტაქსის მძღოლის გარდა კიდევ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა. სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში გახმაურებული მკვლელობის სასამართლო მოსმენა დღეს უნდა გამართულიყო, თუმცა ცოლის მკვლელობაში ეჭვმიტანილი სასამართლოს წინაშე სექტემბერში წარდგება. პროცესი ერთი თვით გადაიდო. Motorola სტრატეგიას თვლის მობილური ტელეფონების მწარმოებელი კომპანია მძიმე ფინანსურ კრიზის განიცდის და ამიტომ 4000 თანამშრომლის გათავისუფლებას აპირებს. Google, რომელიც ერთი წელია Motorola-ს მფლობელია, ქარხნებისა და ოფისების დიდი ნაწილის დახურვასაც აპირებს. კომპანიაში ამბობენ, რომ მომავალში აქცენტი მხოლოდ ინოვაციურ მოდელებზე გაკეთდება. Motorola-ში ჯერ ისევ არ აკონკრეტებენ კონკრეტულად მსოფლიოს რომელ ქვეყნებში შეამცირებენ სამუშაო ადგილებს.